მაქსიმუმი. მოგესალმებით, დღეს სამშაბათია, რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერში კი ახალგაზრდული გადაცემას თაობა მაქსიმუმი აგრძელებს მუშაობას. მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. შეგახსენებთ, რომ ჩემი გადაცემის მეშვეობით გაგაცნობთ ახალგაზრდებს, რომლებიც მაქსიმუმს აკეთებენ იმისათვის, რომ იყვნენ წარმატებულები და ასევე თავიანთი ნიჭის შესახებ საზოგადოებას უამბონ. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი კი ახალგაზრდა მხატვარი ლელა სარიშვილია სოფელ ბოლაჯურიდან, რომელიც ხატავს ხეზე ქაღალდზე და სხვადასხვა დეკორაციულ ნივთებსაც. ბოლო პერიოდში კი საზოგადოებისათვის ცნობილი პროექტ ნიჭიერიდან გახდა, სადაც წყალზე ხატვით საზოგადოების მოწონება დაიმსახურა. ლელა უკვე საკუთარი საქმიანობის და სამომავლო გეგმების თუ წარმატებების შესახებ უკვე თავად გვიამბობს. მოგესალმები ლელა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. თუმცა ვიდრე ჩვენ დავიწყებდეთ უკვე საუბარს, მოდით ნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა გადაცემამ მოამზადა შენი საქმიანობის შესახებ და დაუბრუნდებით ისევ რამდენიმე წუთში. თაობა მაქსიმუმი. ხატავს ხეზე და ფურცელზე, ძერწავს პლასტილინით, სხვადასხვა გამოუყენებელი საგნებით აკეთებს დეკორატიულ ნივთებს. ადიგენის სოფელ ბოლაჯურში მცხოვრები 20 წლის ლელა სარიშვილი ხატვით ბავშვობიდანაა გატაცებული. რაც თავი მახსოვს, ესე რომ ვთქვათ, ბავშვობიდან ხატავ ძალიან მიყვარს. Ну, თავიდან ფლომასტერებით რაღაც და მე თანდათან განვითარდი აკვარელებით, გუაშებით. ეხლა უკვე ზეთის აღებავებზეც გადავედი. ლელა საზოგადოებამ წყალზე ხატვით გაიცნო. ხელოვნების ამ ახალი მიმართულებით იგი პირველად ნიჭიერის სცენაზე გამოჩნდა და ნახევარ ფინალშიც გადავიდა. მე დაიდაშვილმა გამომიგზავნა ლინკი Facebook-ზე და როდესაც ვნახე, ძალიან მომეწონა, დავინტერესდი და გადავწყვიტე, რომ უნდა მესწავლა. Ну, მე აღმოჩნდა, რომ რო გავიკითხე საღებავები არისო საქართველოში, არც სპეციალური ნიუტები არისო, რაც ხატვისთვის მჭირდება და მამიდამ გამომიგზავნა რუსეთიდან ეს ყველაფერი და მოკლედ მამიდა რომ არა, ვერ დახატავდი ვერანაირად წყალზე. ხატვარი ამბობს, რომ საყვარელ საქმიანობაში ოჯახი ხელს უწყობს. სახატავი მასალების ყიდვაში ყოველთვის ეხმარებიან. დედა კი ხშირად მუშაობის პროცესში რჩევებსაც აძლევს. თავის ასაკთან შედარებით ყოველთვის განსხვავებულად ხატავდა. მე ყოველთვის მეჯერა, რომ ეს ამას ხატვის ნიჭი ჰქონდა. ყოველთვის ჰქონდა სახატავი ფანქრებით, ფლომასტერებით და მე უკვე გადავიდა გუაშებზე. ახლა წყალზე ხატვაც აღმოაჩინა. ჩემი დიდი სურვილია, რომ გახსნას წყალზე ხატვის სკოლა გახსნას და შეასწავლოს ბავშვებს, ვინც დაინტერესებულები არიან. ლელა სარიშვილი ხეზე, ფურცელსა და წყალზე ხატავს ყველაფერს, რაც მოსწონს. ამბობს, რომ ხატვის კონკრეტული მიმართულება ჯერ არჩეული არ აქვს. ახლა იგი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ეკონომიკის ფაკულტეტზე სწავლობს, თუმცა ამის პარალელურად საყვარელ საქმიანობას აგრძელებს და სურვილი აქვს სამომავლოდ პერსონალური გამოფენაც მოაწყოს. ჩოკლო პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით ისევ და ისევ ლელა სარიშვილთან ერთად. ლელა, მოდი დავიწყოთ უკვე შენი საქმიანობის შესახებ. მოგვიყევი, რომელი ასაკიდან დაინტერესდი ხატვით და ძირითადად თავიდან რაზე ხატავდი, რა ის საშუალება ქონდა? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მინდა მოგიხადოთ გადაცემაში მოწვევისათვის და რაც ეხება ხატვას, ან როგორც სიუჟეტში ვამბობ, ძალიან დიდი ხანია რაც ხატავ ბავშვობიდან, დაახლოებით ეს სკოლის ის პერიოდშიც კი ხატავდი, ნუ თავიდან ფლომასტერებით რაღაც და მე ცოტა განვითარდი. ძირითადად აი რა მიმართულება გაქვს ხატვაში არჩეული, ანუ რაც ხატავ, რაიმე კონკრეტული მიმართულება? არა, კონკრეტული მიმართულება არ მაქვს. ანუ რაც კი მუზამამია, ყველაფერს ხატავ და ყველაფერზე ხატავ და ყველაფერს რაღაცას ვაკეთებ. თუ გქონია რაღაცა გამოფენები, პერსონალური გამოფენა, მიგიღია მონაწილეობა? სამწუხაროდ პერსონალური გამოფენა არ მქონია, მაგრამ იყო რაღაც ადიგენის რაიონში ჩატარდა გამოფენა, მაგრამ ნუ საერთო იყო და იქ მივიღე მონაწილეობა, სიგელის ავიღე და სხვა ისეთი არაფერი. და წყალზე ხატვასთან დაკავშირებით იყო ესეთი, პრაღაში იმართებოდა გამოფენა და კონკურსი იყო. ანუ 100 ნამუშევარი უნდა შეერჩიათ მთელი სოფლიოდან, ესე რომ ვთქვათ, და მივიღე მონაწილეობა და ჩემმა ერთ-ერთმა ნახატმა წყალზე დახატულმა, რომელსაც მშვიდობის დავარქვი, მან გაიმარჯვა და გავაგზავნე კიდევაც და რა ვიცი, ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა.
ძალიან კარგი. ჩვენ ვიდრე კონკურსებზე და შენ სხვა წარმატებებზე უფრო დეტალურად ვისაუბრებდით, დაუბრუნდით წყალზე ხატვას, ახსენეთ წყალზე ხატვა და ძალიან საინტერესოა, როდის გაგეჩნდა უკვე სურვილი და რატომ გაგეჩნდა სურვილი, რომ წყალზე დაგეხატა ეს არც თუ ისე, ასე ვთქვათ, ისე იშვიათი, უფრო სწორად იშვიათი მიმართულება ხატვის წყალზე ხატვა და შენ საიდან გაიგე ამის შესახებ? ჩემმა დეიდაშვილმა, ელენე მანუელიშვილმა გამომიგზავნა ეს ვიდეო, რომელიც იყო წყალზე ხატვაზე და როდესაც ვნახე გაკვირვებული ვიყავი, ძალიან მომეწონა, დავინტერესდი და ნუ მე მოვიციე, საქართველოში არავინ არ ხატავდა, ანუ მე როგორც გავიგე არავინ არ არის და მე უცხოელებს შევეხმიანე რაღაც და ვიდეოებს ვყურობდი YouTube-ზე და იქიდან ვისწავლე, ასე რომ ვთქვა, ჩემით. ძალიან კარგი. ასევე ხეზე ქაღალდზე ხატვისგან განსხვავებით, თუ არის უფრო რთული წყალზე ხატვა, ანუ რა სირთულეებს აწყდება ხოლმე? კი, რთული იყო იმით, რომ ანუ ახალი იყო და რა ვიცი, თან არავინ არ იყო ისეთ, ვისაც ვკითხავდი, რომ აი ეს ესე არ გამოდის და როგორ უნდა ვქნან რაღაც. თან ვიდეოებში ეს ყველაფერი არ ჩანს და ნუ ესე მომიწია ჩემ პრაქტიკაზე მესწავლა და შეცდომებზე, მაგრამ რა ვიცი, მგონი შევძელი. Профессионали არ ვარ, მაგრამ ვცდილობ. ნამუშევრები, რამდენი ნამუშევარი გაქვს დაახლოებით? არა მარტო წყალზე, ზოგადად ნახატები ბავშვობიდან ხატული დაახლოებით 50-მდე მექნება ალბათ და ისე ზოგადად, რა ვიცი, აბრთული ძალიან ბევრი. რომელიმე განსაკუთრებული ესეთი ნახატი გაქვს, რომელსაც ესე გამოარჩევ ყოველთვის და ირა თემატიკაზე ასეთი თუ გაქვს? არა, ანუ ყველა ნახატი ძალიან მიყვარს, მართლა ირასაც ვაკეთებ, ნახატი იქნება თუ რაღაცა პატარა ქანდაკება თუ არ ვიცი, ყველაფერი ძალიან მიყვარს და ესე ერთს ვერ გამოარჩევ ალბათ. მიიღე მონაწილეობა პროექტში ნიჭიერშიც. ზოგადად რა მოგცა ამ პროექტმა? აქ ძირითადად წყალზე ხატვით გაგიცნო ამ ნიჭიერის საშუალებით მაყურებელმა თუ საზოგადოებამ. ზოგადად რით იყო ეს პროექტი შენთვის მნიშვნელოვანი და რა მოგცა ამ პროექტმა, რასაც საუმალოდ გამოიყენებ კიდეც? მნიშვნელოვანი იყო ძალიან, რა თქმა უნდა. აგრეთვე ის არის, რომ ანუ დიდ სცენაზე არასდროს არ მდგარვარს, რა ვიცი, არასდროს და შევეჩვი ამ ყველაფერს. აგრეთვე ძალიან ისეთი ცნობადი გავხდი უკვე, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეხმიანებოდა მხატვრებით და ვინც ხატვით არის დაინტერესებული და ისე და წყოლა, რომ არ გაგვიგია ესეთი რაღაცა, ძალიან კარგია და ნუ რაც ანუ იყვნენ დაინტერესებული საბოლი ადამიანები, ვისაც უნდათ ამის სწავლა და რაც შემიძლია, ასე ვთქვათ, ყველანაირად დავეხმარები ესეთ ადამიანებს. ძალიან კარგი. ხატვა, ასე ვთქვათ, შენი პროფესია არ არის, იმიტომ რომ სხვა პროფესია თქოს, რომელზეც სწავლობ ახლა. აი რას ნიშნავს ეს სფერო შენთვის, რით არის შენთვის მნიშვნელოვანი, რა დროს, რა პერიოდში, რა დროს ხატავ ყველაზე მეტად? ანუ პროფესია არ არის ალბათ, იმიტომ რომ მხატვარი არ ვარ, ანუ ჯერ პროფესიონალი, მაგრამ მინდა რომ ვიყო, მაგრამ ჰობიც არ არის, იმიტომ რომ ჰობზე ბევრად მეტია ჩემთვის ხატვა და ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ჩემ ცხოვრებაში. ეკონომიკაზე ვსწავლობ მართალია, მაგრამ ეს იმიტომ რომ ანუ არ მიდოდა რომ ერთი მიმართულებით, ანუ რატომაც არა ეკონომიკაც და ხატვაც ერთად. გარდა იმისა, რომ ხატავ ძალიან კარგად და თან არაერთი მიმართულებით, აკეთებ დეკორაციულ ნივთებსაც. რა ნივთებს აკეთებ, აი რომელიმე თუ განსაკუთრებული? ამ ნივთებს ეს უბრალოდ სახლში გაქვს თუ ჩუქნიან, გაგიყიდია, გამოფენა თუ გქონიან, მიგიღია მონაწილეობა შენ ნივთებით, ამაზე რო გითხრა? კი, ანუ მაქვს ქაღალდისგანაც ვაკეთებ ხოლმე რაღაცებს, პატარა დეტალებისგან, გედები მაქვს აგრეთვე დოქის ფორმის რაღაც ისინი. და ერთხელ გავყიდე კი. თანხაც თქვა? არა, თანხა არა. თუ გინდა თქვი, ეს გაყიდე, უბრალოდ მონაწილეობა მიიღე, სადმე გამბინოს ფესტივალში ან რაღაც. არა, ნუ ერთმა სრულიად უცნობმა ადამიანმა შემთხვევით ნახა და ძალიან მოეწონა და უნდა მომყიდო და მეთქი კარგი.
ეს ყველაფერი თუნდაც ხატრობა, თუნდაც ეს დეკორაციული ნივთების გაკეთება, ვინმემ გასწავლა ბავშვო, უკვე ისწავლე თუ ყველაფერი ასე ვთქვათ შენით ისწავლე და არა, სამწუხაროდ დარსად არ მისწავლია ხატვა, ისე როგორც წალზე ხატვა, ყველაფერი ჩემით ვისწავლე. ვწtildeობ რომ ვისწავლე. ყველაფერი ამ ყველაფერთან ერთად შენ დიზაინერობითაც ხარ გადაცებული, ასე ვთქვა, დაინტერესებული, უფრო სწორედ თქვა მიქნება დაინტერესება. თუ ვაპირებ ამ მიმართულებით მუშაობას და შენ საქმეებს. კი, ვფიქრობ სამომავლოდ და ისე ბავშვებში რაღაცებსაც ვკერავდი ხოლმე ჩემთვის. მაგრამ კი ვაპირებ, ნახოთ სამომავლოდ. ამ ეტაპზე წალზე ხატვა, რა ვიცი, უფრო უნდა განვითარდე. კიდევ რამოდენიმე ხელოვნებით ვარ დაინტერესებული და ჯერ არაფერს არ ვამბობ თუ რაღაცა იყო. ძალიან კარგი. სამომავლო და აი ხატვის კუთხით თუ რაიმე გეგმები თუ გაქვს, რა გეგმები გაქვს და აი თუ ვიხილავთ შენს პერსონალურ გამოფენასაც მომავალში. იმედი მაქვს რომ ვიხილავთ. გეგმა ვნახოთ, არ ვიცი ზუსტად. მაგრამ მინდა. ძალიან კარგი. ძალიან საინტერესოა. მადლობა ლელათ. მე წარმატებებს გისურვებ. იმედი გვაქვს, რომ გვექნება საშუალება შენ სამომავლოდ შენი პერსონალური გამოფენების, ასე ვთქვათ, გაშუქების საშუალებაც. მე წარმატებებს გისურვებ. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი, თაობა მაქსიმუმის სტუმარი, ახალგაზრდა მხატვარი ლელა სარიშვილი იყო. გვეკითხეთ იმასაც, რომ ჩვენი გადაცემის ნახვა შეგიძლიათ ყოველ სამშაბათს რადიო სამხრეთის კარიბჭეს მოსმენა. უბრალოდ ყოველ სამშაბათს რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერში 4:00-ზე, ხოლო ვიდეო ვერსიის ნახვა სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News-ში. ჩვენი გადაცემა თაობა მაქსიმუმი უკვე ერთი კვირით გემშვიდობებათ. მომავალ სამშაბათს ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს და კიდევ ერთ საინტერესო ახალგაზრდას გაგაცნობთ. ასე რომ დროებით.